ახლა ვარ უძოს მთაზე. პირველად აქ ვიყავი 22 წლის წინ დაახლოებით სტუდენტობის დროს. ექსპედიციაში წასვლის წინ სამზადისი გვქონდა და ფეხით ამოვედით და ძალიან გვერთულა. კარგადაც ვიწუწუნეთ, დავიღალეთ და გვეგონა უშორესი და ურთულესი გზა. იმის მერე წლები გავიდა, აქ მარათონი ტარდება ხოლმე, სამთო მარათონი, ტრეილაპი ატარებს ძალიან კარგ მარათონს. ერთი 4ჯერ თუ 5ჯერ მაქვს უკვე ეს მარათონი ნარბენი. რამდენჯერმე სავარჯიშოდაც ვარ, დაღლილი ვარ, სავარჯიშოთაც ვარ ამოსული, როგორც დღეს. ენის გასატეხი გამომივიდა. მაშინ ნანგრევები იყო 22 წლის წინ უძოს მონასტერი და ეხლა აღდგენილია კარგად მოპრანჭული. გვხვდა პატარა მონასტერი. აი აქედან კიდევ ულამაზესი ხედი იშლება. ჩანს თბილისის ზღვაც. იქეთ მოდუდუნე მტკვარიც, ოღონდ მტკვრის დუდუნი არის მის. თვითონ უძოც მთას, რა სახელიც ქვია და მონასტერსაც. იმიტომ დაერქვა, რომ უძეოების, ანუ უშვილოებისთვის იყო და თითქოს აქ სალოცავად ამოდიოდნენ და თხოვდნენ შვილის შეძენას. ჯეროდათ ადამიანებს ამის და ამიტომ შემორჩა ეს სახელი აქაურობას. ლამაზი მთა, ჩიტები ჭიკჭიკებენ, ქვემოთ სოფლები ჩანს. ღრუბლებიც თავის ადგილზეა, მშვენიერი ამინდია სარბენად და სავარჯიშოდ. გაიქეცი ლიპარ, გაიქეცი.